ვინ იყო ეგ კოხტა ეთერა და რას აკეთებდა ამის თანასა? 60-იან წლებში მთელ საბჭოთა კავშირს აზარებდა. იურა ვარაბეი რო იყო 60-იანებში, მაგაითან ერთად და რა მაგადანის ციხეში. ეგ კოხტა ეთერა და იურა ვარაბეი გამოქცეულან მაგადანის ციხიდანაო. 23 დღე ულიათო 60 გრადუს ყინვაში. ეთერა ჩამოვიდა ბოლომდე და იურა ვარაბეი ვერ ჩამოვიდა. ეხლა ბოროტინები ამბობენ კი არ მოკვდაო. შავ უჭამნია კოხტა ეთერასა, ეგრე ამბობ. შავი ჭამი არა ისა კიდევა, თავისითა მოკვდა. პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი კომედი არხზე წარმოგიდგენთ. ვიყო? რო იყო? მამა ვიყო? რო იყო? უნდა მისვენოთ იყო? გამარჯობა ქალბატონი ეთერი. რა ხდება მოყევი კაცო? ყოველ შაბათ-კვირას. ბავშვობის ფოტოები ხო არა გაქვთ ქალბატონი ეთერისი? ახალგაზრდული ფოტოებიდან კიდე ერთი ქონდა მარტო შემორჩენილი. ცალ ხელში ეჭირა ავტომატი. გასაგები? ეგ არის ნამდვილად კი? აუ. ტელესერიალი მიხო და მარო. როგორ სულ კაი ციყვივით გამაიყურები შენ ჩემი და შენა. ნაცვის დღესთანა. საიდანა ესა? ვიყიდე. მე? მე ვიყიდე შენ? დანაინაი, დანაინაი, დაინანანაინაი. რა მაგრა მღერი ხარ ნარო, დადიოდი შენა. მე ხორცე ჯემალასთან არ გახსოვს. დამალვას ეხლა აზრი არა აქვს. ეხლა მე უნდა ვიყო კოხტა ეთერას სიძე? არ გამოვა ეგ ამბავი. მორჩა! სხვანაირ სიძესა მე არც ვაცოცხლებდი აქამდე. ვაიმე. რა მოხდა კაცო, აღარ იტყვი? რა ხდება მიხო? ვაიმე. ვაიმე. არც ერთი წვეთი ვინო აღარ არის მარაიშიო. ყოველ შაბათ-კვირას საღამოს 8 საათზე მარილმოყრილი კახური იუმორი სერიალში მიხო და მარო კომედი არხზე.